Cartul țnebis tekumet შემომწირვალთან დაკავშირებით საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება კი ძალაში დარჩა. Cartu Bankis 8 თანამშრომლისა და კოალიცია ქართული ოცნების 8 წარმომადგენლის სააპელაციო საჩივრებსის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილების გაუქმების შესახებ სააპელაციო სასამართლო ერთდროულად სამ დარბაზში განიხილავდა. Სასამართლო პროცესებზე მოსამართლეებმა მხარეების არგუმენტები მოისმინეს, რის შემდეგაც რამდენიმე წუთში გადაწყვეტილება გამოცხადდა. Დაჯარიმებული პირების ადვოკატები სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებას უკანონოს უწოდებენ, რადგან მათი თქმით სასამართლომ უთხუარი მტკიცებულებები მხედველობაში არ მიიღო. Თბილისის საქალაქო სასამართლომ 10 აგვისტოს ქართულ ოცნებაში უკანონო შემოწირულობის განხორციელებისთვის ქართულ ბანკის 8 თანამშრომელი, მათ შორის პრეზიდენტი ნოდარ ჯავახიშვილი და კოალიცია ქართული ოცნების 8 წევრი გადარიცხული თანხის 5 მაგიოდენობით დააჯარიმა. ჯარიმის თანხამ საერთო ჯამში 500.000 ლარი შეადგინა.